ხონა იყო გვესაუბრა ჩიტიშვილთა გვარის შესახებ. ჩიტიშვილი საკმაოდ მრავალრიცხოვანი გვარია საქართველოში. 1500 სულს უახლოვდება მათი რაოდენობა. განსახლებულია შიდა ქართლში, ქსნის ხეობაში, კასპის რაიონში, კახეთში, კიდევ დედოფლისწყაროს რაიონში და სხვადასხვა ადგილებში. საკუთარ სახელს უკავშირდება, რა თქმა უნდა, ჩიტა ხდება საკუთარ სახელად და აქედან გამომდინარე ხდება დერივატული ფორმის მსგავს ფუძიანი გვარსახელები: ჩიტიძე, ჩიტიაშვილი, ჩიტოშვილი, ჩიტუაშვილი, ჩიტუკაშვილი, ჩიტაური, ჩიტაია და სხვადასხვა. რა თქმა უნდა, აქ ნათესაობაზე არ არის ლაპარაკი, ესენი სრულიად სხვადასხვა წარმოშობის გვარსახელებია. უბრალოდ გვარსახელის ფუძე, გვარსახელის უცხოცნება და გვარმოდენილობა სხვა, როგორც გვითქვამს ხშირად, გვარსახელის ფუძე წააგავს და მეტი არაფერი. ჩიტიშვილები, როგორც გვარი, წარმოიშვა ქსნის ხეობაში და აქვთ ასეთი გადმოცემა, ზეპირი გადმოცემა, რომ მათი წინაპარი გადმოსულა მთიულეთის სოფელ სონჩოდან. თუმცა თვითონ მთიულეთში იგივე სადასტურებენ, ოღონდ ცოტა განსხვავებული ვერსია. ისინი ამბობენ, რომ ჩიტიშვილებში გადავიდა მთიულეთში გამოთხოვილი ქსნისხეველი რძალი, ნარიმანიძეებში ყოფილა გათხოვილი. სოფელი სონჩო ნარიმანიძეების სოფელი იყო, ბუდე იყო, ამჟამად ნასოფლარია. და დაქვრივების შემდეგ დაქვრივებულა ეს რძალი და თავისი შვილით დაბრუნებულა მამის სახლში. ქსანზე დაბრუნებულა და როგორც ჩანს ეს გერი გაიყოლა და გერი, რომელიც დაბადებული იყო როგორც ნარიმანიძე, წარმოშობით ნარიმანიძე, გაიზარდა როგორც ჩიტიშვილი. ქსანზე იმ დროს, აი ამ მეორე ვერსიის მიხედვით, ჩიტიშვილთა გვარი უკვე არსებობდა და შეუერთდა ამ გვარს, შეემატა ის ბავშვი, რომელიც იყო ნარიმანიძე და გაიზარდა როგორც ჩიტიშვილი. როგორც ჩანს, ეს შემომატებული ამ გვარზე გადმოსული ნარიმანიძე უფრო გამრავლდა, მისი შთამომავლობა გამრავლდა. დღეს ჩიტიშვილების უმრავლესობა ამბობს, რომ წარმოშობით არის მთიული და არის ნარიმანიძე. ანუ იმ გერის შთამომავალი, თუ ამ მეორე ვერსიას ვირწმუნებთ. და ძველი ჩიტიშვილი ან ძალიან ცოტა, ან რა ვიცი, აღარ ჩანან. ან და შესაძლებელია, რომ ყველა ჩიტიშვილი იყო ნარიმანიძე და აქ ძველი და შემომატებული კი არ არის, ყველა ნარიმანიძე იყო წარმოშობით. ასეა თუ ისე, ჩიტიშვილები დღესაც ბიძაშვილებად მიიჩნევენ თავს ნარიმანიძეებთან, ნარიმანიძეების გვართან. ასევე ებიძაშვილებიან ქსნის ხეობაში მცხოვრებ ღარიბაშვილებს, ქსნის ხეობის ღარიბაშვილებზეა საუბარი და არა ზოგადად ღარიბაშვილებზე. ღარიბაშვილი გავრცელებული გვარია საქართველოს სხვადასხვა ადგილზე, ცხოვრობენ და სხვადასხვა წარმომავლობა აქვთ. აქაც წინაპრის სახელი ღარიბა ფიგურირებს, ღარიბა ერთსარ ერქვა და ბევრს ერქვა. მაგრამ ამ შემთხვევაში ქსნის ხეველი ღარიბაშვილი არის ღარიბა ნარიმანიძის შთამომავალი. თორე არაგვის ხეობაში კიდევ სულ სხვა ღარიბაშვილები ცხოვრობენ და ქართლში და კახეთში კიდევ სხვადასხვა ადგილებში სხვა ღარიბას შვილები ცხოვრობენ. ქსნის ხეველი ღარიბაშვილი და ქსნის ხეველი ჩიტიშვილი ორივე ერთად არიან ძირად ნარიმანიძეები და ამდენად ერთმანეთის მონათესავენი არიან. ასევე ნარიმანიძეთა გვარს ენათესავება მისი განშტოებანი არიან მთიული ნაზღაიძეები, ჩემი გვარი ანუ, და მთიული როსტიაშვილები. ასევე რამდენიმე სხვა გვარიც არის ზეპირ გადმოცემებში, არის ხმალზე ნაფიცი გვარი ამირიძე და ერთი სიტყვით
გამოდის, რომ ჩიტიშვილების გვარი არის, ჩიტიშვილების გვარს საკმაოდ მრავალ რიცხოვანი სანათესაო ყავს. ერთი დიდი ბუდობის, დიდი სანათესაო საბიზაშვილოს ნაწილს წარმოადგენს. ერთად რომ დავთვალოთ, ეს ერთი წარმოშობის ხალხი სადღაც 6000 სულს ალბათ აჭარბებენ ეს გვარები ერთად. აი ასეთი ზეპირი გადმოცემებია და უამრავი საბუთი ახლა აქ მოტანილი გვაქვს ჩვენ და არანაირი დრო არ აქვს ჩამოთვალოთ ნარიმანძეთა გვარზე რა დოკუმენტური მასალა არსებობს, რომლის საფუძველზე შეიძლება კარგი გამოკვლევა დაიწეროს. თუმცა რამდენსაც ვიცი ჩიტიშვილების გვარზე გამოკვლევა უკვე დაწერილია, რომელშიც შესულია როგორც დოკუმენტური, ისე ეთნოგრაფიული მასალა ამ გვარის შესახებ და ვისაც არ აქვს ეს შეიძლება გვარი ორგანიზებულია, ყავთ წინამძღოლი, დაუკავშირდნენ გვარის გამგეობას და ეს სიგნი მე მგონი ტირაჟით არ არის დაბეჭდილი, მაგრამ დაწერილი არსებობს, ეს შეიძლება გამრავლდეს და ოჯახში ქონდეთ.